Media კავშირი ობიექტივი წარმოგიდგენთ საზოგადოებრივ პროექტს იამაყეს შენი წინაპრებით. მე ვარ თემურ ყვითელაშვილი. ჩემი мама გახდათ პავლე ყვითელაშვილი, რომელიც ძალიან დიდი ხნის წინ 1970 წელს გარდაიცვალა. მე მინდა სიამაყით თქვა, რომ მას დღესაც იხსენებენ როგორც ძალიან წესიერ, ძალიან ერთგულ თავდაბალ ადამიანს და მე მისგან ბევრი რამ ვისწავლე, რა თქმა უნდა, რასაც ქვია წესიერება და სწორი ცხოვრება, სწორი ცხოვრების წესი. რაც შეეხება დედას, ციალა ყვითელაშვილი, რომელიც 2008 წელს გარდაიცვალა, მე მინდა გითხრათ, რომ ის ძალიან ადრე დაქვრივდა და მე და ჩემ და-ძმას ყველა პირობა შეგვიქმნა იმისთვის, რომ ჩვენ მიგვეღო კარგი განათლება და არ გვაგზნობინა უმამობა. და ამიტომ მე გულის ტკივილით, მაგრამ სიამაყით ვიხსენებ ჩემ მშობლებს, პავლე და ციალა ყვითელაშვილებს. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ თამარ ალადაშვილი, წარმოშობით ქიზიყიდან, დედოფლის წყაროს რაიონიდან. მე მყავდა ძალიან საამაყო წინაპრები, ბებია პაპა, რომელთაც აღმზარდეს ქართულად, მასწავლეს ქართული სიმღერა და დღეს თუ რამეს წარმოვადგენ, ალბათ მათი დამსახურებით, მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. მე ვარ ბესო კალანდაძე. мама დიმიტრი კალანდაძე, რომელიც ამჟამად სამწუხაროდ ცოცხალი არ არის და დედა ქალბატონი მერი ციცქიშვილი, რომელიც ამჟამად ცოცხალია, ღმერთმა თითქოს ამყოფოს. მე ვამაყობ ორივე გვარით. კალანდაძეების გვარი წარმოშობით არიან ჩეხოტავრის რაიონის სოფელი ხიდისთავიდან. დედა ჩემის გვარი ციცქიშვილები, ესენი წარმოშობით არიან ხარაგაულის რაიონის სოფელ ვერტყვიჭალიდან, თუმცა შემდეგ ისინი გადმოსახლდნენ ხაშურის რაიონში და ასე ვთქვათ, გაქართლდნენ მერე და ეს ქართლელი ციცქიშვილები არიან. мама ჩემის მხრიდან ასევე მე ვარ კავსაძეების შთამომავალი. ბებია мама ჩემის დედა, ქეთევან კავსაძე, ისიც სამწუხაროდ ცოცხალი არ არის, იყო სხვათაშორის თავდაცვის მსახიობი ქალი. მე ვამაყობ ჩემი წინაპრები და პატივს ვცემ თქვენ წინაპრებს. მე ვარ ლუჩა კორძაია. ბაბუა მყავდა პარტენ კორძაია. სპეციალობით მეწარმე. он из თავისი წარმოულობით ამაყობდა ტახტისაც და ორი შვილები იყვნენ და სულ სხვაგვარი წარმოდგენა ჰქონდა ცხოვრებაზე. ჩემი мама იყო ომის დროს ფრინავი იყო და მე მძღოლად მუშაობდა თანდარუხ კორძაია. ჩვენ საერთოდ კორძეების წარმოშობა ოდიშიდან მოდის და თავადები იყვნენ ერთ დროს, ეხლა არიან ტახტისაც და ორი შვილები და სვანები იგივე ჩემი ბიძაშვილები არიან. ისინი თავისთავად თავისთავად თვლიან როგორც დიდგვაროვნება და სინამდვილეში ასე არის. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით და ძალიან დიდ პატივს ვცემ თქვენს წინაპრებს. დაგვირეკე, მოდი, ჩაეწერე, გააცანი საზოგადოებას შენი წინაპარი. დაგვიკავშირდი ტელეფონის შემდეგ ნომერზე: 558 12 34 12.